საცხრო პოლიციის ვერტმფრენის ჩამოვარდნის შედეგად გუდაურთან დაღუპული მფრინავები ლევან ჩოხელი, ზაზა ლორია, დიმა ქააძე, ანდრო ქუჯოშვილი, მაშველები კახა ტორჩინავა, გიორგი მარგიანი, ექიმები ქეთი გულაგაშვილი და გიორგი ვენეცკი საგვარეულო სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. მანამდე სამოქალაქო პანაშვიდი სამების საკათედრო ტაძარში გაიმართა. ტრაგიკულად დაღუპულები უკანასკნელ გზაზე ახლობლებმა, თანამშრომლებმა და რიგითმა მოქალაქეებმა გააცილეს. უდიდესი ტრაგედია რაც ხდება დღეს საქართველოში უსამძიმრებ სრულიად საქართველოს ყველა ჩემს კოლეგას ძალიან გულსადკენია. Საგმირო საქმეზე მიდიოდნენ, რაც დასრულდა მხოლოდ ამ დიდი ტრაგედიით. Ძალიან გულისტკივილია, ძალიან დიდი დარდია ქვეყნისთვის. Რვავე არის გმირი, რვავე არის ქვეყნის გულისტკივილი და თითოეული ჩვენგანის გულისტკივილი. Ძალიან ძიმია თითოეული ჩვენთაგანისთვის, როგორც კოლეგებისთვის, ასევე მთლიანად ქვეყნისთვის. Ძალიან დიდი დანაკარგია და უსამძიმრებ ყველას, ოჯახის წევრებს და მთელ საქართველოს. Დღეს სამხედრო პატივით პატივს მივაგებთ. Უსამძიმრებ მთელ საქართველოს, იმიტომ რომ დაუკარგეთ ძალიან კარგი ადამიანები, პირველ რიგში პროფესიონალი თანამშრომლები, მეხანძრემაშველები, გმირები, რომლებიც მუდმივად ორიენტირებული იყვნენ და კონცენტრირებული იყვნენ თავის მოვალეობის შესრულებაზე. Ორივე საკმაოდ კარგი ადამიანი იყო, როგორც პიროვნულად, ისე სამსახურებრივად, ხასიათდებოდნენ ძალიან მაღალი თვისებებით და რა თქმა უნდა ეს ყველა ჩვენთაგანისთვის არის დიდი და ტრაგედია და დიდი დანაკლისი. Ტრაგიკულად დაღუპულებს დღეს პატივი მიაგეს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა, პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, მინისტრთა კაბინეტის წევრებმა და პოლიტიკოსებმა. გუდაურში დაღუპულები პრეზიდენტმა სამოქალაქო თავდადების ორდერით დააჯილდოვა. Ძალიან ძიმია ჩვენთვის და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები იყვნენ ესენი, უმეტესობა 6 ადამიანი. Ყველა ძველი თანამშრომლები, გამოცდილები და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილი კადრი დაკარგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ისინი არა მარტო ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი მეგობრები იყვნენ, წლებია ვიცნობდით, პირადად მე ვიცნობდი დიდი ხნია. ბატონ ზაზას, ლევანს ძალიან გული დახსოვდა ყველა. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მინიმალურით მაინც შემოსულიყოთ მათ ოჯახებს. Ეს დიდი ტკივილი. ლევანდელი დღე არის საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე. დაღუპული არის 8 ადამიანი, რომელმაც საკუთარი სიცოცხლე გაიღო სხვის სიცოცხლის გადასარჩენად. მინდა მიუსამძიმროთ მათ ოჯახებს და ვუსურვთ დიდი გამძლეობა. უსამძიმრებ სრულიად საქართველოს საზოგადოებას. ეს იყო ჩვენი ტრაგედია, როდესაც საჯარო მოხელე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეწირება სხვის სიცოცხლის გადარჩენას, ამას თავისუფლად შეიძლება საზოგადოებამ მიანიჭოს გმირის კვალიფიკაცია. დღეს გვაერთიანებს წუხილი, თარდი, ტკივილი, გაზიარება ამ ოჯახების ტკივილის, მათი ახლობლების, სამწუხაროა და ეს ტრაგედია გვაერთიანებს. დღეს სრულიად საქართველოს, ჩვენი პოლიტიკური გემოვნების და შეხედულებების მიუხედავად. თავის საუკეთესო შვილებს უკანასკნელ გზაზე აცილებს ეს ქვეყანა. მათ ჰქონდათ ისეთი სამსახური, რომელიც ყოველდღიურად ითხოვდა მათგან გმირობას და მათ გმირულად დატოვეს ეს ქვეყანა თავის ქვეყნის და თავის საქმისადმი ერთგულება და ამტკიცოს თავისი სიცოცხლე. სამწუხაროდ სხვების გადასარჩენად მისულები ემსხვერპნენ საკუთარი სიცოცხლით და ვიზიარებ მათი მეგობრების, კოლეგების, ოჯახის წევრების წუხარებას და ღმერთმა აკმაროს ეს ქვეყანა აი ამ ძიმე დღეების. უსამძიმრებ ოჯახის წევრებს პირველ რიგში მთელ საქართველოს საშინელი ტრაგედია მოხდა და შემზარავი ტრაგედია ალბათ არავინ გულგრილი არ დატოვა საქართველოში. Da, მათსულები გაანათლოს ღმერთმა, ისინი გმირულად საკუთარი საქმის, საკუთარი სხვა ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად წავიდნენ. დღეს ყველანი ვიზიარებთ ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი ძალიან მე ვფიქრობ თავგანწირული ადამიანების, პროფესიონალების ან ზუზარმაზარ ტრაგედიას და რა თქმა უნდა მათი ოჯახების გასაჭირს, მათი ოჯახების გულისტკივილს და თითოეული ჩვენთაგანის, მე მგონი, თელ საქართველოს
Celul săcartul după picrop s-a rostit în mati a xloblebit cei cu anumite obrazi, mama da mi-a nevoie tăvii gătires. Soret tăvii mu xasis cădă sarcină. Săcartul os catolicos patriarc Mailian Meore mămchdar tragedie este în dacă vșire bit sam zimris cerili gărcela, romelit sam bit să catedru tăzăr și tăi kithes. Vert prenșim copni pact obrivat mu xasis cădă cenistuis. Srun vas șeț irnen da sitot xlegai gres gajirue bășim copte da sahmare vlad. Rez xutis tineșe udi desi madlia, nat comia patriarcis sam zimris cerilși. 29 ივლისს გუდაურის მიმდებარე ტერიტორიაზე პარაპლანით ფრენის დროს ორი პირი კლდოვან ფერდობზე ჩამოვარდა. Სამაშველო ოპერაციაში ჩაერთო სასაზღვრო პოლიციის კუთვნილი ვერტმფრენი, რომელმაც ღონისძიების მიმდინარეობისას მართვა დაკარგა და ჩამოვარდა. ვერტმფრენის ბორტზე იმყოფებოდა ეკიპაჟის 4 წევრი, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის 2 მაშველი და ჯანდაცვის სამინისტროს, საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის 2 ექიმი, ბორტზე მყოფი ეკიპაჟის 8-ვე წევრი დაიღუპა. Რაც შეეხება პარაპლანისტებს, ერთი გადარჩა, ხოლო მეორე, უცხოელი ტურისტი დაიღუპა. Მომხდარზე დაწყებულია გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლით, რაც საჰაერო ტრანსპორტის ექსპლუატაციის წესების დარღვევას გულისხმობს.